ზურა ფარჯიანი და გრიგოლ გეგელი არიან ჩვენი სტუდიის სტუმრები. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის და განსაკუთრებული სიხარულით აღნიშნავ ბატონი ზურა სტუმრობას, იმიტომ რომ პირველად ხარ ჩემი სტუმარი და განსაკუთრებით აი ამ პოლიტიკური კუთხით მართლა ძალიან საინტერესოა ჩემთვის თქვენი შეფასებების და თქვენი განცხადებების მოსმენა. ბატონ ზურა, მე არ გკითხავთ, აი რატომ გადაწყვიტეთ აქტიურობა, რატომ გადაწყვიტეთ ასეთ პოლიტიკაში ჩართვა, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად თქვენი 13 მაისის Facebook პოსტი ნამდვილად იყო ყველა ამ კითხვაზე პასუხი, როცა აი მე მგონი მიწრის მიძინებული ფეისბუქი. გააცოცხლეთი აი იმ უმძიმესი პროცესების გამო, რაც მიმდინარეობდა ქვეყანაში. ეს იყო რუსული კანონის მიღება და მაშინ თქვენი ძალიან ზუსტად თქვით, რომ კი, ახლა თუ არ ამოვიღეთ ხმა ყველა ადამიანმა, ეს საქლემი ყველას კართან დაიჩოქებს. მაგრამ მე ახლა მაინტერესებს, აი რატომ ლელოსთან ერთად, ჯერ რატომ თავისუფლების მოედანი და შემდეგ რატომ გაერთიანება ხალხის პარტიასთან და ლელოსთან, რა იქნება ახალი და მთავარი კმელი, რითიც შემოდიხართ თქვენ პოლიტიკურ ველზე? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მიმესალმებით მაყურებელს. რატომ თავისუფლების მოედანი? აქედან დავიწყებ. თავისუფლების მოედანის სახით, ხო, პირადად ჩემთვისაც და სხვა ბევრი ადამიანისთვის შეიქმნა გაერთიანება, რომელიც აერთიანებს ადამიანებს, რომელსაც ვიცნობ, რაღაც დიდი ხანია, ძალიან კარგი წარმოდგენის ვარ მათზე, როგორც პროფესიონალებს რაღაც გადაკვეთა მქონია, თქო და ყველასთან არა, რაღაც ნაწილთან. და აი ის იდეა რო აი თუნდაც თქვენ ჩემი პოსტი ახსენეთ რა, 13 მაისის თუ 13 ივნისის და ამავდროულად Facebook პოსტებით საბოლოო ჯამში ვერაფერს ვცვლი. შენ თუ არ მიეც თავად ვიღაც მაგალითი, რომ აი შენ მზადხარ რაღაც მეტი იტვირთო, რაღაც მეტად აქტიური იყო, ჩაერთო, ხო, ეს პოსტები რჩება პოსტებად, აღარავის არ ახსოვს ერთ წელიწადში და თუ ერთ თვეში და ასე შემდეგ. და ანუ საბოლოო ჯამში შენ სანამ არ ჩაერთვებ, შენ უშუალოდ სანამ შენ თავზე არ აიღებ ამ დისკომფორტს, რაც არის ქართულ პოლიტიკაში ყოფნა, მამდე იმდენად ქმედითად მაინც ვერაფერს ვერ შეცვლი რა. და ნუ ფაქტია, ხო, ახლა Facebook პოსტები იმ სამწლი ნახევრამდეც მქონდა სიტყვაზე, მაგრამ Facebook პოსტებით სამწუხაროდ საქართველოში იმდენს ვერასოდეს ვერ შეცვლი, როგორც რეალურად ამ პროცესებში მონაწილეობით. და ამიტომ თავისუფლების მოედანი ჩემთვის არის ის ასპარეზი, რომელიდანაც მე შემიძნია დავიწყო რა. ასე რომ, რავი, ძალიან ისეთი ერთმნიშვნელოვანი პასუხი იყო ჩემთვის, თუ რატომ თავისუფლების მოედანი, რაღაც თანამოაზრეთა, პროფესიონალთა, ასევე რაღაც სუფთა წარსულის მქონე ადამიანების გაერთიანება. და აი რატომაც არა, რატომ არ უნდა ვცადოთ, რომ ჩვენი ქვეყნის მომავალი შევცვალოთ უკეთესობისკენ, თუნდაც ჩვენი დროებითი დისკომფორტის ხარჯზე. კი ბატონო. ხო. კი ბატონო, მადლობა ბატონო ზურა და ბატონ გრიგოლთან გადავალ, რომ ამ გაერთიანების პოლიტიკურ ნაწილთან დაკავშირებით მინდა რომ თქვენ გკითხოთ, რაც ნახეთ ჩვენ 17 ივლისს ეს მოულოდნელი თავისუფლების მოედანთან გაერთიანება ნამდვილად არავის არ ყოფილა, იმიტომ რომ წინასწარ იყო საუბრები, იყო ამ შესახებ ინფორმაცია ჟურნალისტებმაც ვიცოდით, რომ შესაძლოა ეს გაერთიანება შემდგარიყო, მაგრამ ის რაც მოულოდნელობა და სურპრიზი იყო, ეს იყო ანადოლიძის ხალხის პარტიასთან ერთად თქვენი პარტია ის ნახვა. მაგრამ როგორც ჩანს, აი რა ვიცი, რა ახსნა აქ ამას, იდეოლოგიები გადაფარა იმ პოლიტიკურმა იდეამ, რისთვისაც მოხდა ხომ ეს გაერთიანება. აი რა არის ეს მთავარი პოლიტიკური იდეა, რისთვისაც მემარჯვენე მემარცხენე იდეოლოგიის პარტიები გაერთიანდით ერთად და რატომ ვერ მოხერხდა ეს მაგალითად წინა გაერთიანების შემთხვევაში? ეს ახალი დროა გიჩთან უკვე თითქმის ბოლომდე იყო მისული, ხო, მოლაპარაკებების პროცესი. ჰა, მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. ბოლოს დავიწყებ იმით, რომ ეს სიახლე ჩემთვის, როგორც ერთი ადამიანისთვის არის თუნდაც იმიტომ ღირებული, რასაც ახლა ზურა ფარჯიანისგან ვისმენთ, რომ ამ სიახლემ ისეთი ადამიანები შემოიყვანა პოლიტიკურ ასპარეზზე, რომელიც აქამდე არ ყოფილან ამ ამპლუაში აქტიური. და მე ვფიქრობ, ამ ადამიანებმა შექმნეს საუკეთესო მაგალითი, ერთი მხრივ განაცხადი იმასთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის მომენტუმი გვაქვს დღეს ქვეყანაში, რაოდენ ჭირდება ჩვენ ქვეყანას ახალი რეალური ნამდვილი ცვლილება იმისთვის, რომ შექმნათ ძლიერი ქართული სახელმწიფო, იმისთვის გადავარჩინოთ ჩვენი, როგორც ვთქვათ, ეროვნული თვითყოფადობა და ევროპული პერსპექტივა. და ჩვენთვის ეროვნული და ევროპული არის ერთმანეთის შემავსებელი და გამაძლიერებელი. ჩვენ ვამბობთ, ეროვნულ პრინციპებზე დაფუძნებული ძლიერი ქართული სახელმწიფო არის ის, რაც ამავე დროს წაგვიყვანს ევროპაში და შედეგად გადაგვარჩენინებს ჩვენს თვითყოფადობას, ჩვენს მედეგობას, ჩვენს ქართულობას, დიახ, ხაზი მინდა გაუსვა, და მივახსენებს იმ შედეგებს, რაც არის 1000 ლარი პენსია,
ყველა მოხუცისთვის, რაც არის, რომ გარანტირებული სტაჟირება ქონდათ ახალგაზრდებს და აქ რჩებოდნენ. საკუთარ სამშობლოში შეეძლოთ პერსპექტივის გამონახვა და არ უწევდეთ გერმანიაში, პოლონეთში ან აუცი ესპანეთში წასვლა, იმისთვის, რომ სტაჟირება ქონდათ, იმისთვის, რომ ხელფასი ქონდათ, იმისთვის, რომ მომავალი ქონდათ. ჩვენ ვამბობთ, რომ 200,000 სამუშაო ადგილი უნდა შევქმნათ ამ ქვეყანაში. ვამბობთ, რომ ანაკლია უნდა დავასრულოთ აუცილებლად. ვამბობთ, რომ პერსპექტივა უნდა შევქმნათ. ვამბობთ, რომ ნარკოპანდემია უნდა შევაჩეროთ და პირიქით ჯანსაღი ცხოვრება და ჯანსაღი, როგორ ვთქვათ, შემართება უნდა წავახალისოთ უკლებით ყველა თვალსაზრისით. აი ამას ჭირდება ისეთი ტიპის გუნდი, რომელსაც მე ყოველგვარი მოდების განშევიტყვი, რომელსაც დიახ, ჩვენ ყველანი ერთად, ჩვენ ორნი ვინც აქვს წარმოდგენილი, როგორც ანადოლიძე და მისი შესანიშნავი გუნდი, ჩვენ წარმოვადგენთ ამ რეალურ სიახლეს, აი ნამდვილ ახალ ცვლილებას, რაც ასე ძალიან ჭირდება საქართველოს და ჭირდება არამარტო ამ ძალიან კრიზისულ მომენტში, არამედ მრავალი აცლეულია ხომ ყველა დამეთახმებით, ძალიან ბევრი ადამიანი ამ ტიპის სიახლეს ელის ხო, რეალურ შუას, ისეთი ტიპის ალტერნატივას არ ყოფილა ხელისუფლებაში, რომელსაც არ აქვს ის მძიმე ტვირთი ვთქვათ, რაც ზოგიერთ სხვა ძალაშება ქონდეს. შეიკრიბა შუა ამ გაერთიანებას, შეიკრიბა შუა ნამდვილად, რაც სხვადასხვაეს მინდა ეს ასე არის და გახსენოთ და აი შუა შეიკრიბა, ეს დაანონსა ძალიან დიდი ხნის წინ, ბატონო, ჯერ ფეისბუქ პოსტში და ჩვენ განვიხილავდით და ჩვენ ეს პირობა შევასრულეთ, რაც მამუკა ხაზაძემ დაწერა. ხო, ეს შუა შეკრება არ იქნებოდა მაგალითად იგივე ახალთან გირჩთან და დროასთან გაერთიანება? მე ბევრს არ ვკითხავთ ამაზე, უბრალოდ პასუხი ვერ მივიღე და ამიტომ გიმეორებ კითხვას. შევა ბევრნაირად დავინახოთ ხო, რა შეიძლება და ყოფილიყო რა რა უფრო შუა იქნება და რა არა. მე არ მგონია ახლა უკვე ყველაზე პროდუქტიული იმაზე საუბარი, მაგათია რაც ამ მომენტისთვის არ გამოსულა და არ არის ადგილზე. ჩვენ წინ უნდა გავიხედოთ და დავინახოთ რა არის და რა იქნება და ჩვენ ვამბობთ, რომ ეს მხოლოდ პირველი ფაზა არის ჩვენი ერთობლივი, როგორ ვთქვათ, გაძლიერებისა. კიდევ სხვა ახალი პოლიტიკოსები დამატებით, რა თქმა უნდა, იქნებიან ჩვენთან ერთად ამ ძალიან მნიშვნელოვან ბრძოლაში. მაგრამ წამით ასე თქვენს კითხვას მინდა დაუბრუნდე, რამ გაგვაერთიანა ხო პირველი ღირებულებებმა? და მე ვერ ვიტყოდი, რომ ჩვენ რაღაც ისეთი ძალიან განსხვავებული ღირებულებები ჰქონდა, რა თქმა უნდა, რაღაც საკითხებში ყოველთვის შეიძლება ადამიანს პარტიის შიგნითაც აქვს ხოლმე, არა თუ სხვადასხვა პარტიაში სხვადასხვა მოძრაობაში ჩვეულებრივი ამბავია, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადი ფასეულობები მე ვფიქრობ ჩვენთვის იყო და არის ისედაც საერთო. ეს არის ძლიერი ქართული სახელმწიფო, ეს არის ერთ მნიშვნელოვან პროდასალური კურსი, ეს არის რეფორმების სურვილი და სიყვარული, იმიტომ რომ ყველა ადამიანი, ვინც ჩვენს რიგებშია, სხვადასხვა პროფესიიდან რომელიც უნდა ყოფილიყო, ის ამ ტიპის საქართველოს ემსახურებოდა ისედაც. საქართველოს, რომელშიც რეფორმა ხდება, რომელიც მიდის ევროპისკენ, ნატოსკენ, სადაც ადამიანი უკვე ცხოვრობს, ჩვენ ყველანი ჩვენი ცხოვრებებით ამას უწყობდით ისეთ ხელს და იგივე ვთქვათ, სოციალურ პოლიტიკაში ყოველდღე საკმაოდ კარგად გამოკვეთილი სოციალური პოლიტიკა ქონდა ყოველთვის, რაც მე ვფიქრობ, იგივე ვთქვათ, ანადოლიზისთვის და სხვებისთვის ასევე იყო, რა თქმა უნდა, ხო? კომპლექსური. მე გადავალ აუცილებლად წინასაარჩევნო კამპანიის მთავარ ფაზას. ძალიან ადამიანის ამბავით. კი ბატონო, მაგრამ მანამდე, რადგან თქვენ ახსენეთ, რომ შუა შეიკრიბა და ალბათ თქვენ პრეტენზია გექნებათ და ამბიცია გექნებათ, რომ ის ამურჩეველი მოიზიდოთ, ხო, ვინც აი ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული შუაშისტი ამურჩეველია და ამ კონტექსტში თქვენი გაერთიანების დაფუძნების თუ პრეზენტაციის პირველივე დღეს მამკა ხაზარაძეს კითხეს, რომ იგულისხმება თუ არა მომავალში ვთქვათ ამ გაერთიანების ერთ-ერთ სუბიექტად გიორგი გახარიას პარტია. ამის შემდეგ იყო კითხვები, პასუხები, უპასუხოდ დარჩენილი კითხვები გახარიას მხრიდან და დღეს კიდევ ერთი კომენტარი გააკეთა ყოფილმა პრემიერმა, სწორედ აი ამ მიმართულებით. მინდა რომ მოვისმინოთ ახლა ეს კომენტარი და შემდეგ დაგისვამთ კითხვას. მე გადავალ როდესმე ქართულოს ნებაში. მე ფიქრობ რომ ზედმეტი ამ მსგავს დოკუმენტებზე ხელისმოა. არა სერიოზულია ეს, რა თქმა უნდა, გადავალ ქართულ. ქართულოს ნებიდან ბევრი გადმოვა ჩვენთან. ეს შემიძლია დაგიდასტუროთ და ღირსეული ხალხი, რომელიც ჯერ კიდევ იქ არის დარჩენილი, მათთვის ჩვენი კარი ღია, იმიტომ რომ მათ უნდა იცოდნენ, რომ ისინი არა პარტიას და რეჟინა ივანიშვილს, არამედ სახელმწიფოს, ქვეყანას და ხალხს უნდა ემსახურებოდნენ და ვინც ამას გაიაზრებს, რა თქმა უნდა, ყველა მათგანისთვის ის კი ძალიან ბევრი გამოცდილი ადამიანია, ყველა მათგანისთვის ჩვენი კარი ღია. იმიტომაცა თქვა არაო, მე სამბობ არაო და რა გინდათ ეხლა ვერ გავიგე, სენსაცია ხო ვერ მოეწყობა. ჩვენ ვიყავით პირველი პარტია. წელიწად ნახევრის ორი წლის უკან ოფიციალურად თქვით და განვაცხადეთ, რომ 25 წლის საპარლამენტო არჩევნებში პარტია საქართველოსთვის მონაწილეობას მიიღებს დამოუკიდებლად. არაფერი არ შეცვლილა. ჩვენ რა თქმა უნდა, თუ რაიმე შეიცვალა
1000 რამე შეიძლება მოხდეს. თუ რამე შეიძლება, ამას პირველ რიგში ჩვენგან და უპირველეს ყოვლისა ჩვენგან გაიგებს, როგორც მაყურებელი, ასევე ჩვენი მომხრეები და საზოგადოება. ბატონ გრიგოლ, არ ვიცი რამდენად დამეთანხმებით, მაგრამ დღევანდელი კომენტარის პათოსი და შინაარსიც აბსოლუტურად განსხვავებულია, ვიდრე თუნდაც გუშინდელი გახარიას კომენტარი, იმიტომ რომ გუშინა ამბობდა, რომ ლელო ძალიან კარგად მიდისო, ჩვენი გეგმით მიდისო, რომ არ განაცდნენ, ძალიან გვიხარიაო და ეს ტოვებს თანამშრომლობის პერსპექტივას, მაგრამ დღევანდელი კომენტარიდან რა დასკვნის საფუძველს გაძლევთ, უფრო სწორად, აი ეს განცხადება, ფიქრობთ თუ არა, რომ გახარიამ უბრალოდ არ უნდა იმ კითხვებზე პასუხი, რაც მამუკა ხაზარაძემ დაუსვა და პირველ ნაწილში, სადაც ის ამბობდა, რომ ქართული ოცნებიდან გადმოვლენ ჩვენთან და არა ჩვენ ქართულ ოცნებას. ეს ნიშნავს, რომ გარკვეული კოალიციის შესაძლებლობას გიორგი გახარია, მათ შორის ქართულ ოცნებასთან არჩევნების შემდეგ ტოვებს. აბჯი გახარია რას ფიქრობს, რასაც ეს მას უნდა ვკითხოთ. მე შემიძლია გითხრა, რომ ჩვენ არავითარ საუბარი მასთან ამბობდა არ ქონია, როგორც შემა არეთო კოლეგამ ასევე დაადასტურა. ჩვენ ძალიან ამბიციური გეგმა გვაქვს იმისათვის, რომ როგორ გავფართოვდებით, როგორ გავიზრდებით. ჩვენ ვიქრებით თავარი ძალა ქართული პოლიტიკის ცენტრში, შუაში, ეს შემიძლია გითხრათ და ჩვენ შევთავაზებთ ამოჩევალს ჯანს ახალ ალტერნატივას, რეალურ სიახლეს, რეალურ, აი ნამდვილ ცვლილებას და არა მარტო სახეების დონეზე, ამიტომ ფორმულის დონეზე, შინაარსის დონეზე. და ჩვენ წარმოვადგენთ ყველაზე ძლიერ ალტერნატივას იმისა, თუ როგორ უნდა შექმნათ ძლიერი ქართული სახელმწიფო. აი ეს ზუსტად შემიძლია გითხრათ. დანარჩენი ვინ იქნება, რამდენი იქნება კიდევ, როგორ იქნება, ამას ყველა რა თქმა უნდა ერთად ნახავთ, ძალიან საინტერესო პროცესი ყველის წინ. და ის თუ ახლა ვინ მისთან ითამაშოს და ვინ ვისთან არა, ეს უკვე მარჩელობის სივრცე არის, რაშიც მე არ შევალ და ასე რომ კიდევ ერთხელ ხაზს გავსვარ, არავის დახმარება ლელოს არ ჭირდება ნამდვილად. ხო, მე უბრალოდ თქვენი თავისუფლება მაინტერესებს, იმიტომ რომ ოპოზიციის წარმომადგენლებისგან ჩვენ მუდმივად გვესმის და ბატონო ზურა თქვენი აზრით მაინტერესებს, როდესაც მუდმივად გვესმის, რომ კი ეს იქნება მრავალპარტიული კოალიცია არჩევნების შემდეგ, სადაც ოპოზიცია იქნება წარმოდგენილი კი სხვადასხვა დოზით, მაგრამ საბოლოო ჯამში მათ ყველას მოუწევს ერთმანეთთან შრომლობა და ერთმანეთთან კოალიციის შექმნა. გახარია ამ შტაბეჭდილებას ტოვებს თქვენთვის, რომ ის ოპოზიციურ ველზე უფრო ითამაშებს და შეძლებს ოპოზიციასთან კოალიციის შეკრას, თუ უფრო იხრება ბიძინა ივანიშვილისა და ქართული ოცნებისკენ, თქვენი აზრით? ჩემზე ერთმნიშვნელოვანად ტოვებს შტაბეჭდილებას, რომ არ იხრება ქართული ოცნებისკენ და არანაირ ალბათ კოალიციაშიც, თუმცა ბუნებრივია მისი სიტყვებიდან გამომდინარე საუბრობ, ხო? ანუ ერთნიშნულოვანად ტოვებს შტაბეჭდილებას, რომ ეს პარტია არანაირი სატელიტი პარტია ქართული ოცნებით არ იქნება არჩევნების შემდგომაც, ხო? ანუ ეს სიტყვები, რომელიც თქვენს ახლა მოვისმინეთ, მე ამ კონტექსში გავიგე, საუბარი იმაზე, რომ ქართული ოცნებიდან ვიღაც გადავიდეს, სადმე რომელიმე პარტიაში იქნება ეს გახარიასთან თუ სიტყვაზე ჩვენთან, ეს რატომაც არა, რატო არ უნდა ჰქონდეს ადამიანს შეზღუდვა, თუმცა ეხლა შეიცვალოს თავისი აზრი, ხო? უამრავი ფაქტორი არსებობს, ის გამოს ადამიანი რაღაც მიდის სწორ გადაწყვეტილებამდე საბოლოო ჯამში რა. აქედან გამომდინარე ამაზე ერთნიშნულოვანად. ახლა რას გულისხმობთ, ბატონო, არჩევნებამდე შეიცვალოს აზრი თუ არჩევნების შემდეგ? არჩევნებამდე, არჩევნების შემდგომ აზრების შეცვლა და ეს ერთინავიდან მეორეში გადახტომები, როდესაც ხოცებს გაცილებით მეტი ნაცი ყავთ საქართველოს პარლამენტში, ვიდრე ვთქვათ ნაცებს ყავთ ძირძველი ნაცები, ეს არა. ეს რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ ნავიდან ნავში გადახტომაა და ჩვეულებრივი ოპორტუნიზმი, რომელსაც ქართულ პოლიტიკაში უყურებთ 30 წელიწადზე მეტი ალბათ, ხო? ან ლურჯები არიან და ხვალ რო გადაწითლდებიან, წითლები რო არიან, ხვალ გადალურჟდებიან. ამის მეტი მართლა რა მინახავს, ხო? საჯარო სამსახურშიც თუნდაც, ხო და ეგ დიდ ეკრანზე ეს გაცილებით კარგად ჩანს და ნუ ინტერნეტი ყველაფერს ინახავს, ხო? ან მოკლე მეხსიერება არ არის. კიდე ერთ რაღაცას ვიტყოდი რა. ჩემი აზრით, რაც ოპოზიცია არ უნდა ავყოთ, ქართული ოცნების ყველაზე პოლიტიკის ორი წითელი ხაზი აქვს, ერთი აი პროპაგანდა, უნდა უტიფარი პროპაგანდა, რომ თავს გამართლებინებდნენ სრულიად აბსურდულ რამეზე. აი, მაგათაც აი შენ მეგრული ხაჭაპური გიყვარს, გინდა თუ არა და აი თემა შემოაქვს, რომ იმერული და მეგრული ხაჭაპური. აი ეს არა ადამიანები, ან ხინკალი უყვართ ქალაქური, ხო? აი ესეც სრულიადზე გამართლებინებ, როცა უნდა ამტკიცო, რომ აკლემი არა ხარ, ეს ერთი და მეორე ხაზი. ეს არის კლასიკური გათიშე და იბატონე დივიდენდ იმპერა, რაც შეგიძლია ძველი რომიდან მოდის. ანუ
მათ ინტერესებშია რომ ახლა ოპოზიცია მიმოაპარაკოს რაღაცაზე რა იქნებოდა, როგორ იქნებოდა და ასე შემდეგ რა. როდესაც ჩვენ აი რაზე უნდა ილაპარაკოს ბატონო? რა უნდა იყოს თავარი ხაზი ახლა ოპოზიციას? ჩვენ არ უნდა ილაპარაკოთ თურმე უბიჩში რა. ჩვენ არ უნდა ილაპარაკოთ იმაზე რა იქნებოდა, როგორ იქნებოდა, რატომ იქნებოდა. მე და გრიგოლი რო აი ესე კი არ დამსხვდარიყავით, სხვანაირად დამსხვდარიყავით. ჩვენ უნდა ილაპარაკოთ რეალურ პრობლემებზე და ჩვენ უნდა ილაპარაკოთ რეალურ ცვლილებებს. ხო? ჩვენ უნდა ილაპარაკოთ იმაზე რომ ამ რეალური ცვლილებების მოტანა შეუძლია მხოლოდ ძლიერ გაერთიანებებს, რომ ისევ და ისევ ეს ძლიერ გაერთიანება რისთვის გვინდა? ხო, ახლა ჩვენთვის გვინდა ძლიერი და უკეთესი საქართველოს, ხო, ჩვენი და ჩვენი შვილების მომავლისთვის, ჩვენი ევროპული პერსპექტივისთვის, შვიდობისათვის. ანუ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ნეპოტიზმი ყავის საჯარო უწყებებში და ეს დიდი პრობლემაა, იმიტომ დიდი პრობლემები პატარა პრობლემებიდან წარმოიშობიან. ხო, ეგრე არ ხდება, რომ უეცრად დიდი პრობლემა წარმოიშობა. ხო, ეს ხო არის რაღაც ტექტონიკური პლიტების ხახუნი, როდესაც მიწის ძრავა და არავინ არ იცის სად მოხდება. არა, როდესაც დიდი ტრაგედიები ხდება, სამწუხაროდ ძალიან ბევრი ტრაგედია მოხდა საქართველოში, ეს ყველაფერი პატარა პრობლემების დანიშნება. როდესაც არაკომპეტენტური ხალხი არასათანადო თანამდებობაზე ინიშნება და გადაწყვეტილებებს ვერც კი იღებენ, არც კი იციან რა ქნა. ხო, ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, კორუფციაზე უნდა ვილაპარაკოთ, სოციალური მდგომარეობის გამოსწორებაზე უნდა ვილაპარაკოთ, ხო? ანუ პრინციპში ყველაფერზე უნდა ვილაპარაკოთ, ანუ ვერ იტყვი ახლა ადამიანი, რომ მარტო ეს სოციალურ თემებზე უნდა ვილაპარაკოთ და რაღაც უსაფრთხოებაზე არ უნდა ვილაპარაკოთ, მაგრამ არ უნდა ვილაპარაკოთ, ერთადერთი რაზეც არ უნდა ვილაპარაკოთ, იმაზე, რაც უნდა ქართულ ოცნებას, არის უნდა რომ ვილაპარაკოთ რაღაც აბსურდულ, აი თითიდან გამოწეულ თემებზე რა. კი ბატონო, თუ გაქვთ რამე დასამატებელი ბატონ გრიგოლ, თუ არა, დაგემშვიდობებით და მე კიდე არაერთხელ შევხვდებით ერთ წინას თქვენ. ერთად ალბათ ის რომ ჩვენ ბელო შეასრულა თავისი სიტყვა, ჩვენ გადავდგით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ჩვენს მეგობრებთან და კოლეგებთან ერთად რეალური ცვლილებისკენ და ჩვენ რეალურად ვიწოთ ყველა ქართველს იმისთვის, რომ მიიღოს მონაწილეობა. მარტო ეს ხმა მოგწეს, თვითონ გვინდა რომ ჩაერთოს ადამიანები და მართლა ჩვენ გვქნით ისეთ პლატფორმას, რომელიც არის სახალხო, დემოკრატიული, რომელიც მართლმსუფთა არის, რომელიც მართლ კომპეტენტურია, ეს პლატფორმა გაიზრდება კიდევ ძალიან მალე, ამას ყველანი ერთად ვნახავთ და გვინდა რომ რაშება მეტი ადამიანი ჩაერთოს ახალი ნამდვილი ცვლილებებისთვის ბრძოლაში და რა თქმა უნდა ძლიერი ქართული სახელმწიფოსთვის ბრძოლაში. წარმატებას გისურვებთ, ძალიან დიდი მადლობა, მადლობა ბატონო ზურა, თქვენ განსაკუთრებით გისურვებთ წარმატებას, იმიტომ რომ მეორე ეთერია პოლიტიკურ თემზე, რასაც როდის გარდა ეთერი არასოდეს არ მქონია არაფერი. იმედი მაქვს რომ ძალიან ხშირად შევხვდები სხვათა შორის მე როგორც ჟურნალისტ, მაქვს ძალიან კარგი ფეხი და ვინც პირველად ჩავწერე პირველი ინტერვიუ ვისაც ჰქონდა ჩემთან, ძალიან წარმატებული პოლიტიკოსი გახდა შემდეგ, ასე რომ თქვენც იგივეს გისურვებთ. წარმატებული მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა. ზურა ფარჯიანი და გრიგოლ გეგელია იყვნენ ჩვენი სტუმრები.